Შემოვიდა ინფორმაცია ასტორმეჩი იმის თაობაზე, რომ კახეთის რეგიონში, რამოდენიმე რაიონში, უხვი ნალექის და ქარის გამო, ასევე ძლიერი სეტყვის გამო, მოსახლეობა დაზარალდა, რამოდენიმე სახლს გადახადა სახურავები, ასევე იყო დატბორილი სარდაფის სართულები, შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს თანამშრომლები მობილიზებული იქნენ სასწრაფოდ. Თბილისიდან გამოიგზავნა კახეთის რეგიონში დამატებითი სამაშველო ჯგუფები და აღმოჩენილი იქნა მოსახლეობაზე დახმარება. ასევე ინფორმაცია შემოვიდა ახმეტის რაიონში, სადაც მეწყერმა ჩახერგა გზისავალი ნაწილი.